Marmeulis municipalitetis meris muadgileebis pozitsia vakanturia. Zaur Tabatadze, Akif Aliyevi da Teimuras Beridze, esi sami muadgilia, romlebsats am dronde Marmeulis municipalitetis gamgeblis muadgilis tanamdeboba ekavat. Rats sheekheba Zaur Tabatadzes, is gamgeblis pirveli muadgile iqo da daakhloebit bolo sami tve municipalitetis gamgeblis movaleobas asrulebda. Mas shemdeg rats archeuli meri Temur Abazovi sakutari upleba mosilebis aghsrulebas sheudga. Მოქმედ მოადგილეებს უფლება მოსილება შეუწყდათ. Არჩევნების ოფიციალური შედეგების გამოცხადებიდან მე-11 დღეს მერი შეუდგა თავის უფლება მოსილებას და ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის 59 მუხლის თანახმად უფლება მოსილება შეუწყდათ გამგებლის მოადგილეებს. დღეს მდგომარეობით გვაქვს 3 გამგებლის მოადგილის ვაკანტური თანამდებობა. Როგორც მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი თემურ აბაზოვი აცხადებს, მას სავარაუდოდ ისევ 3 მოადგილე ეყოლება. Თუმცა ვინ დაიკავებს ამ სავარძელს და გაუგრძელდება თუ არა უფლება მოსილება უკვე ყოფილ მოადგილეებს, ეს ჯერჯერობით უცნობია. Ამ საკითხს მარნეულის მერიაში აქტიურად განიხილავენ. Მინდა მოგახსენოთ, რომ მართალი ბრძანეთ, დღესდღეობით მოვალეობას არ ასრულებენ. Ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად, ძალიან მინიმალურ დროში ვეცადოთ, რომ ეს მოადგილეები ეს თუ სხვა ავირჩიოთ და გაგრძელოთ მუშაობას. Სავარაუდოდ 3 მოადგილე იქნება. ხომ არ არის ცნობილი, სავარაუდოდ ვინ იქნებიან კანდიდატები? თქვენიც ცით, რომ გუშინ წინ შეწყდა მაგათი უფლებამოვალეობა და დღესდღეობით ფიქრობთ, ვეძებთ, ვარჩევთ და შესაბამისად გვინდა რომ იყოს ყველაზე საუკეთესო. Მერის მოადგილეების გარდა რა საკადრო და სტრუქტურული ცვლილებები განხორციელდება მარნეულის მერიაში, ეს უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი.